17 ივნის წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს დავით გარეჯელს და მის მოწაფე ლუკიანეს. წმინდა მენელსაცხებლე დედებს, მართასა და მარიამს. მართალ ლაზარეს დებს. წმინდა მიტროფანეს, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს. წმინდა მოწამეებს, ფრონტასის, სევერინეს, სევერიანეს და სილანეს. წმინდა მოწამე კონკორდის. წმინდა მღვდელმოწამე ასტის. ღირს ზოსიმეს, ბაბილონელ ეპისკოპოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველოს.